15 დღეა უკრაინა რუსულ აგრესიას უმკლავდება. Საბრძოლო მოქმედებები აქტიურად მიმდინარეობს ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში. Ბრძოლები გრძელდება სევერო-დონეცკისა და სლავიანსკის ტერიტორიაზე. Maxar ტექნოლოგიამ სატელიტით გადაღებული ფოტომასალა გაავრცელა, სადაც ქალაქში ნგრევის მასშტაბია ასახული. Ისე ვიბომბება ხარკოვის ოლქი. Ღამით სარაკეტო იერიშის სამიზნე გახდა რადიჩის რაიონი. Შედეგად დასახლებულ უბანში საცხოვრებელი სახლები განადგურდა. Რთული ვითარებაა ხერსონის მიმართულებითაც. Ოფიციალური კიევის ცნობით რუსმა დამპყრობლებმა 600-მდე ადამიანი გაიტაცეს. But it wouldn't necessarily have an instant game-changing impact on the conflict, as some have suggested. Here's the reality.